გამარჯობა პატივცემულ ჭადრაკის მოყვარულებო, ვაგრძელებთ სერიას საუკეთესო სვლა. დღეს თქვენს ყურადღებას მივიპყრობ შემდეგი პარტიით, რომელიც გათამაშდა 1991 წელს ტილბურგის საერთაშორისო ტურნირში, ელიტარულ ტურნირში, სადაც მონაწილეობდა მაშინდელი ელიტარული დიდოსტატები და აი ზუსტად 200 დიდოსტატ შორის, ნაიჯელ შორტსა და იან ტიმანს შორის გაიმართა ძალიან საინტერესო ორთა ბრძოლა. ნაიჯელ შორტი იყო მაშინდელი გაერთიანებული სამეფოს პირველი მოჭადრაკე, იან ტიმანი ჰოლანდიის პირველი მოჭადრაკე. მოდით დავაკვირდეთ პოზიციას. თეთრების ორივე ეტლი ღია ხაზზე დგას. ისინი აკონტროლებენ მნიშვნელოვან D8 უჯრას, რომელზეც ვერასდროს ვერ შეძლებს შავები საკუთარი ეტლის დაყენებას და აი ამ ეტლების გაცვლას. შესაბამისად D ხაზი თეთრების კონტროლქვეშ არის. ლაზიერი არის F6 ძლიერ უჯრაზე, სადაც მას შეუძლია რომელიღაც ერთი ფიგურის დახმარებით, პაიკი იქნება თუ არა აქვს მნიშვნელობა, პაიკი თუ მოვიდა H6-ზე და G7 უჯრა დაიცვა, გამოვა შამათი. აი აქამდე თუ მოვიყვანეთ პაიკი, ამ უჯრაზე ჩვენ ჩავსვამთ შამათს ლაზიერი G7-ით. შავების პოზიცია უბრალოდ ლამაზია, პაიკების სტრუქტურა აქვთ ლამაზი, მაგრამ ფიგურები საშინლათაა განლაგებული. ერთადერთი მხედარი არ უნდა გაწიოს თეთრებმა, იმიტომ რომ G2-ზე შამათი იქნება. აი ლაზიერის და კუს ბატარეას უნდა დააგვირდეთ. ნაიჯელ შორტმა აქ ითამაშა H4. ანუ იდეა ძალიან მარტივია. მას სურს, რომ H4, შემდეგ H6 და თუ ვთქვათ H4-ზე შავმა ითამაშა ნებისმიერი სხვა არ აქვს მნიშვნელობა, მაშინ თეთრები ითამაშნენ H5. Ну, H6-ის დაშვება არ შეიძლება, იმიტომ რომ შამათი იქნება. ამიტომ G-H, ლაზიერი G5, მეფე H8, ლაზიერი H5 და აქ მუქარა არის ეტლი H4 და ლაზიერი H7 შამათი, რომლისგან აი ნორმალური დაცვა არ არსებობს. ამიტომ H4, როდესაც ითამაშა თეთრებმა, იან ტიმანმა ითამაშა H5. დაბლოკა ამ პაიკის წინსვლა. ეხა თითქოს ყველა თეთრი ფიგურა დგას ძლიერად, მაგრამ ერთი ფიგურა აკლიათ რა. ერთი ფიგურა რო შამათი ჩასვან. და აი აქ გავაჩეროთ, უბრალოდ ცოტა ხანი დავფიქრდეთ და ჩვენ თუ მოვიფიქრებთ რამე იდეას. პირველად როცა ვნახე ეს პარტია, აი ისე შემშურდა, აი ულამაზესია რა. ჭადრაკში არ არის აუცილებელი შეწირვა. დომინაცია, აი ეს არის ძალიან ლამაზი. აი შეხედეთ ეხა რა გააკეთა შორტმა. შორტმა ჩათვალა მხედარს, მე ვერ ვათამაშებ. ეტლები კარგად დგას. შავებს პრინციპში განძრევა არ შეუძლიათ. როგორც წესი ხო, ჭადრაკში მეფე გამოდის ხოლმე ბოლოს. მეფე არის სუსტი ფიგურა, მას დაცვა ჭირდება. დაახლოებით ეს იგივეა, რაც ფეხბურთში მეკარე. და როდესაც ფეხბურთში მეკარე გაიტანს გოლს, ხო ძალიან სახალისოა. მაგრამ ჭადრაკში ორმაგად უფრო ლამაზია, როდესაც მეფე მონაწილეობს შეტევაში და როდესაც ამ მეფის დახმარებით ხდება შამათის ჩასმა. მეფე H2. რაც არ უნდა ითამაშონ შავებმა, ну и тамаша янтиман ჯერ ვერ მიხვდა რა შეესაბამება. ეტლი ცერვა ითამაშა. ეტლი ცერვაზე მეფე G3. აი აქ უკვე ცივმა ოფლმა დაასხა. იმიტომ რომ მანევრისგან მეფე F4, მეფე G5, მეფე H6 ნორმალური დაცვა არ არსებობს. აი ეს იგივეა რაც თქვენ ხართ მიჯაჭული ლიან დაგზე და მოდის ლოკომოტივი ანათებს აი თავისი პროჟექტორი ფარებით და უნდა გადაგიაროს. არანაირი დაცვა არ არსებობს. მოდით ნახოთ მაინც დასრულება. ეტლი C8 ითამაშა ტიმანმა, მეფე F4, Q8, მეფე G5. და რაც არ უნდა ითამაშონ შავებმა, მაგალითად თუ ითამაშეს მეფე H7. მეფე H7-ის შემთხვევაში იქნება ეტლი კლავს F7-ს, ეტლი კლავს F7-ს, ლაზიერი F7, მეფე H8 და აი აქ მეფე H6. მე ამ პარტიას ვიდეოს ქვეშ შევდებ და თქვენ აუცილებლად ის გაითამაშეთ. კომენტარებით იქნება ეს პარტია და შეგიძლიათ ინტერაქტიულ დაფაზე გაითამაშოთ. აი ეს არის შედევრი, რომელიც უნდა რომ ყველა დიდოსტატს ჰქონდეს თავის კარიერაში, აი დაახლოებით ასეთი შედევრი ნათამაშები.
ისე ზოგადად დომინაცია ძალიან საინტერესო თემაა ჭადრაკში. დომინაციის უბადლო ოსტატი იყო სოფლიოს მე-13 ჩემპიონი გარი კასპაროვი. აუცილებლად შეხვდება მისი მონაწილეობითაც, ბევრი ვიდეო გვექნება. ამაზე მე გემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს ჭადრაკში და ცხოვრებაში. აბადროებით, კარგად.